Vits klipshi gavakritike iman chamido narkotike atskhadebs jgup birjama fias tsevri Mikhail Galobleshvili romelis ukve tavisuphalia sasamatlon patimrobidan meore bravdebuli musikosi Georgi Kheburias gan tavisupla saapelatsio sasamatlom dakavebulebistvis akhvetis ghonisdziebis sakhit shepardebuli patimroba arasapatimro ghonisdziebit shetsola musamartlis azrit Galobleshvilis mimalvis saptxi ar arsebobs shesabamisad misi gatavisupleba 50000 laris odenobis giraos sanatslot darbazidan mohta დაკავებულთათვის პატიმრობის გირაოთი შეცვლის შუამდგომლობას პროკურატურაც დაეთანხმა. თავად გათავისუფლებულმა მგალობლიშვილმა კი ჟურნალისტებთან კომენტარი არ გააკეთა. მან სასამართლო რეპის რეჩიტატივით დატოვა. დღესდღეობით როგორც უყურებ, ვფიქრობ, რომ ეს უნდა მომხდარიყო, ჩვენ მაინც უნდა გადაგვეღო ეს კლიპი, რომ ეს პრობლემა გამოჩენილი იყო საზოგადოებაში. მიშკამ ბევრჯერ ახსენა, რომ იქ მიშკა ფიქრობდა, რომ უფრო უხეშად მოეპრობოდნენ ან გალახვას ექნებოდა ადგილი, მაგრამ მიშკამ თქვა სასამართლოზე, რომ არაფერს ადგილი არ ქონია ესეთ მსგავს. უბრალოდ ისინი ალბათ ელოდებოდნენ, რომ ჩვენ მართლა კრიმინალები ვიყავით, იმიტომ რომ ჩვენ სიმღერებს თუ გადახედავთ, მიხვდებით, რომ ჩვენ რაღაცა ცოტა ისე უცხოურ განგსტარებს უმღერით ქართულად, ესე ვთქვათ, ვაკეთებთ ამის შარჟს. წინა ღამით სანამ დაიჭერდნენ ბიჭებს, გიორგი ქებურიამ მომწერა მესიჯი, რომ მე მგონი შესს მაგრა გაღიზიანდაო, ძალიან მოკლე ლაპარაკი ჰქონდა ღამე, შესს მაგრა გაღიზიანდა და აქედან გამომდინარე კლიპი დავბლარეთო, აჭარანეც უთხრესო, დაურეკესო თუ რაღაც ესეთი მითხრა. უნდა მე ვკითხე რომ მეთქი აჭარანეტი პრიჩომ, ესე მივწერე, ანუ რა შუაშია მეთქი და მაგათ გადაიღეს კლიპიო, მერე გავიგერო თურმე იმათ გადაიღეს კლიპი. ყოველთვის იყვნენ კანონმორჩილი მოქალაქეები, არ იყვნენ გასამართლებული ყოველ უბრალოდ იმ დანაშაულის გამო, რომელიც მათ არ ჩაუდენიათ მარტო იმიტომ რომ რაღაც ვიღაცას რაღაცა არ მოეწონა. შეიძლება რაღაც მომენტებში არაკორექტულები იყვნენ, მაგრამ ამ ხალხს არ დაუმსახურებია 8-დან 20 წლამდე ან სამუდამო პატიმრობა. მისი პატიმრობაში ყოფნა არ უკავშირდება პოლიტიკას, მისი პატიმრობაში ყოფნა უკავშირდება მის საქმიანობას და იმ კლიპის გადაღებას, რაც მან საჯაროდ გააკეთა, განაცხადი და აღნიშნა, რომ არ უნდა იყვნენ ამოფარებული პოლიტიკური პარტიები მის საქმიანობას და მის პატიმრობას და პოლიტიკური ქულები არ უნდა დაიწეროს პოლიტიკურმა პარტიებმა. იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ ისინი წარსულში ნასამართლები არ არიან, ჩატარებული ექსპერტიზის შედეგად არ დაუდგინათ ნარკოტიკული საშუალების მოხმარების ფაქტი, ამ ეტაპზე ჩვენ მიგვაჩნია, რომ მათი პატიმრობაში ყოფნა მიზანშეწონილი არ არის, მაგრამ სანამ არ დამთავრდება საქმეზე გამოძიება, რადგან უკვე პროკურატურა აქტიურ საგამოძიებო მოქმედებებს ატარებს.